დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. მაგრამ დაუბრუნდი დაფიქრებულები, დაფიქრდი, ხო? ჩაფიქრებულები ხა უკვე 25 წელს გადავაჭარბეთ და კარგი, რა ის რამდენი წლის გახდი გუშინ? 26. კაი, მე 43-ის ვარ და უკვე ვფიქრობ სამწუხაროდ ძალიან ბევრი საშუალებაა იმისთვის რომ მუდამ იყო ლამაზი, ხო? აა, ალაპარაკოთ ხა მაგაზე რამდენი წლის ვარ და როგორ მჭირდება. არა, როგორ შეგამოყურებ ძალიან კარგად. 43-ის და კიდე რაღაცა 54. არ მალავს ასაკს. ასაკში ეხოდა ვერ გავიხსენე. 53 ვებ რომ ესეთები იყოთ, არც პლასტიკური ქირურგია დაჭირდებოდათ, არც არაფერი, არც ამ მაგრამ აი ეკო ეცოცოცო მე მეგონა არჩენ არ მალავდი ასაკს და რაღაცა დაგურმალე. არ მალავ, არც მე არ მალავ. რამდენი წლის გახდი? 36. თქვა მან პირველად. როდის მალავს არაზოს არ დავამალე. არა, არაზოს არ უთქვამს თავის ასაკი. კაი და ანუ გაიკეთებდი ხო რამე რო იყოს? შემშვილის ხელა რა ბებერი ვარ. გავიკეთებდი, აბარა არ მქონდეს დრო და ფული და ნერვები და მაგრამ აი ეს ახლა რაზეც უნდა ვისაუბროთ, მე მგონი გავიკეთოთ გინდა მე და შენ. არ ვიცი, ახლა მოვა ჩვენი სტუმარი და დაველაპარაკოთ, იქნებ რაღაცა დამაიმედოს და რამე მითხრას. გალაბაზდებიო. გალაბაზდებიო. თუ მეტყვის გავიკეთე. კარგი, საუბარია ეს. რა არის ხა ეს ამდენი ღლაბუცი აღარ გვინდა გადავიდეთ იმ. არა, რა ღლაბუცი მე სულ ეცეროდო. არა, ხო, მაგრამ ხიხიხი ხახახა, ანუ იმდენად მაგარი პროცედურა და იმდენად შედეგიანი და იმდენად რაღაცა ნაკლებად დასდა. არა, არა ინვაზიური შეგიყვანს. ნაკლებად ინვაზიური. ნაკლებად ინვაზიური, რომ მე მგონი პირდაპირ უნდა დავიწყოთ მოყოლა თუ რა შეიძლება გაკეთდეს ამ პროცედურით და როგორ. და ვინ თუ არა ბატონი კონსტანტინე მათითაშვილი, ავტორი ჩემის ამისა დიდისა ცხვირისა. მომზადე. და მომავალი ავტორი ჩვენი სასახეებისა. კამერებთან ძალიან გერი დებათ, მაგრამ მაინც ცოტა თავი გძენი თავი კამერასთან. როგორ ძანდები? არაბს მედლაინის პლასტიკური ქირურგი. ესე იგი ჩვენ უკვე აჟიტირებული ვარ და უკვე ვხედავთ ჩვენ თავს საოპერაციო მაგიდაზე, რომელსაც გაუკეთება ეს ენდოსკოპიური პლასტიკა თუ როგორ არის. ხო, მაგრამ არ ვიცით ბოლომდე რა არის, მოგვიყევი ხარ ფორმატით ვისაუბროთ. პირდაპირ, აი როგორც არ შეგაწყვეტინებთ, გისმენთ. კარგი, დროთა განმავლობაში მედიცინა განვითარდა და განვითარდა ისე რომ ჩარევოის მასშტაბი უნდა იყოს მინიმალური და შედეგი იყოს მაქსიმალური. ამიტომაც ენდოსკოპიური ქირურგია შემოიჭრა როგორც მუცლის ღრუში, გინეკოლოგიაში ასევე პლასტიკური ქირურგია. ანუ მაყურებელს დაახლოებით მარტივად აღვხსნათ, ადრე იყო დიდი განაკვეთი მუცელზე, ახლა ლაპარასკოპია უფრო უკვე კარგად იცის მაყურებელმა, საერთოდ პატარა განაკვეთი. ზუსტად ესე პატარა განაკვეთების საშუალებით უკვე ჩვენ სახეზე დაიწყეთ მუშაობა, ეს სადღაც 10 წელია, 12 წელია დაახლოებით დაინერგა მსოფლიოში. ეს მიმართულება ჩვენთანაც, ეს მიმართულება საკმაოდ კარგად გვაქათვისებული. რაც შეეხება თვითონ ბუღამს ამ ოპერაციის ხო? აი, მაყურებელთან ხედავს პაციენტებს მანამდე და ოპერაციის შემდეგ. შინაარსი ამ ოპერაციის არის ის, რომ თუ კი ადრე კეთდებოდა ეს ეგრეთ წოდებული ბიკორონალური, ანუ ესეთი დიდი განაკვეთი იმისათვის, რომ შუბლი აწეულიყო, წარბები აწეულიყო, ზედაქუთუები გაახალგაზრდავებულიყო, ანუ ორბიტის ზონა მთლიანად გაახალგაზრდავებულიყო, ეხა კეთდება მხოლოდ 4 პატარა ნაჩხლეტი. აქვე შუბთან. თმის პარსვის კი ეს თმის ზონაში, ანუ თმის გაპარსვის ზედმეტი ვთქვათ, ალოპეცია ქვია თმის ცვენას, როცა ვითარდება ამ ნაწიბურის მერე ამის გარეშე, შესაძლებელია მთლიანად აი ამ შუბლის მიდამოს, როგორც ამ ვერტიკალური ღარების, ასევე ჰორიზონტალური ღარების მინიმუმამდე დაყვანა, წარბების აწევა და აი ამ ზონის გაახალგაზრდა. მათ შორის ენდოსკოპიური ქირურგიის მეთოდიკის გამოყენებით ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ ქუთუთოდან შესაძლებელი გახდა მაგალითად ყრიმალი ზონის აწევა და ფიქსაცია. ანუ განაკვეთი აქაც კეთდება, ხო, დაზოზება, ხო, შუა ნაწილის, ვთქვათ, გაახალგაზრდა. როცა კომბინაციაში კეთდება ეს მთლიანი სახის, ეგრეთ წოდებული full face lift-ი, ანუ სრული სახის დაჭიმის შემთხვევაში, მაგ შემთხვევაში დამატებით ემატება პატარა განაკვეთი, რომელიც იწვევს, ნუ, უმნიშვნელო ნაწიბურის დატოვებას. მაგრამ მაინც ყურთან. ყურთან, კი, ყურთან და ყურს უკან, მაგრამ მაინც განაკვეთია, ბუნებრივია, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს თავისი რესურსი, შეგნებული და რეალური რესურსი. ენდოსკოპიური ქირურგია მხოლოდ და მხოლოდ ის არის, რომ ადამიანი თუ კი ადრე რეაბილიტირდებოდა 3-4 კვირა და 1 თვე, 2 კვირაში სამსახურში ბრუნდება შეუძლებელი. კოტ ეხა იუკან პლაზმაზე ვხედავდით ჩვენ ფოტოებს სხვადასხვა ადამიანების ოპერაციამდე და ოპერაციის შემდეგ. ბევრს ჰქონდა აი ღაბაბის ადგილი, ჰქონდა თითქმის გადასწორებული მთლიანად, ანუ ესე შეიძლება რომ ამ ოპერაციაში გაკეთდეს. ეს საერთოდ სახის ქირურგია, არის ძალიან მასშტაბური ქირურგია, არის პაციენტის მოთხოვნა, თუ კი არის ესეთი რომ მე მინდა გავხდი ახალგაზრდა და არა დაჭიმული ან მოჭიმული, რაც კატეგორიულად ჩვენთვის მიუღებელია და არასდროს ჩვენ პაციენტს არ აქვს დაჭიმული. ისე ბევრი პაციენტი კი გვინახავს ალბათ, რომელიც მაგ შემთხვევაში ზედა სახეზე ვიყენებთ ამ ენდოსკოპიურ ტექნოლოგიას და ქვედა სახეზე ვიყენებთ უკვე კლასიკურ სახის დაჭიმის ტექნოლოგიას. ოღონდ აქ არის დიდი სხვაობა.
არიან ქირურგები, რომლებიც ამბობენ, რომ მე ამას 15 წუთში ვაკეთებ, ამ დაჭიმვას და რა თუნდა ამას ამხელა ჩარევა, მაგრამ 15 წუთში კეთება მხოლოდ და მხოლოდ კანის განაკვეთი და კანის დაჭიმვა. როდესაც რეალური კარგი შედეგი გინდა მიიღო, მაგ შემთხვევაში ყოველთვის კუნთოვანი შრის აწევაა საჭირო. აი ხო მაყურებელი ხედავს გრაფიკა არის სწორედ ამასთან დაკავშირებით, როგორ ხდება კანის აშრევება, ალბათ კუნთის დაჭიმვა. კანი შრევდება, იჭიმება კუნთოვანი სისტემა იმდონემდე, რომ თქვა გაახალგაზდავდეს სახე, არა გადაიჭიმოს, ხო არა გაახალგაზდავდეს, ანუ ის რაც გრავიტაციამ და მიზიდულობამ თავის დროზე გააფუჭა და ქვევით დაუშვა, ასაწევია ზევით, ხო? აი ხა აქ კარგად ჩანს ამ ვიდეოზე ძალიან. ანუ ვერტიკალური ჭიმვაა საჭირო და არა ის, რომ კანი გავჭიმოთ გვერდებზე, მერე გავკეროთ და 15 წუთში ოპერაცია დავამთავრე, დედა რა მაგარი ვარ. და კუნთი დარჩება ის. კუნთი დარჩება ზუსტად იგივე პოზიციაში ეკო და ზუსტად 6 თვეში სადღაც, ან 8 თვეში ის კანი ისევნაირად დაიშვებს დაბლა. არსებობს კიდე სხვა ალტერნატივა. დარჩება იმას ჯოკერივით. ხო, არის ეგეთი, მართალი ხარ. არსებობს კიდევ ალტერნატიული მეთოდები, ეს ეგრეთ წოდებული ძაფები, ხო, ბრაზილიური ძაფები და სხვა ძაფები. ეს ძაფები არ გამორიცხავს ბუნებრივია მეთოდიკას, თავისთავად ძალიან კარგია, ოღონდ აქვს ძალიან შეზღუდული თავისი ჩვენებები. ასაკობრივი ჩვენებები აქვს შეზღუდული და შედეგობრიობითაც არ გამოირჩევა ხანგრძლივის ეფექტით. ანუ თუ კი ენდოსკოპიური ქირურგია სახის დაჭიმასთან ერთად, სტატისტიკურად ჩვენი პრაქტიკაზე დაყრდნობიდანაც გამომდინარე, 8-დან 12 წლამდე სტაბილური რეზულტატი ინარჩუნებს ადამიანი. 12 წელი. კი ბატონო, თუ არ ეწევა და თუ სულ არ არის გამოდებული მზეზე. თუ ეწევა? თუ ეწევა, მაშინ მკვეთრად მცირდება ბუნებრივი რეზულტატი. დაანებე თავისი გარესთან გაიკეთე ოპერაცია. და გამოდებას მზეზე. და მზეზე გამოდებას, ხო. და ამ შემთხვევაში ღებულობს ადამიანი სტაბილურ რეზულტატს და იცის, მაგრამ თქვათ ის 10 წელი თუ 12 წელი, თუ კი ის მიხედავს თავის თავს სხვადასხვა მალამოებით, ელემენტარულად ჰიდრატაციას, ანუ გაუწოლანებას გამოუცხადებს ბრძოლას ეს სითხის მიღებით იქნება თუ სხვადასხვა მარტივი ესთეტიური პროცედურებით, მას გარანტირებულად ექნება კარგი რეზულტატი. და მე რას უბრუნდება? იგივეს ვერ დაუბრუნდება. ჩვენ სიბერეს ვერ ვაჩერებთ, ბუნებრივია, ვერც ერთი მექანიზმი. მე გაიკეთებ კიდე 10 წლის მერე. ბოდიში, სიბერეს ვერ ვაჩერებთო, ვიტყვი ერთ ჩემ მეგობარს შეხვდა და სუ გიყურებთო რაღაცა და აი ეს რა კარგია, რომ სხვადასხვა პროცედურები არაო და იქნება ისეთი რაღაცა გამო იგონონო და მე მეგონა რომ ეს პროცედურა იყო ესეთი რომ 50 წლისები რომ გავხდებითო მე გავჩერდეთო აი იმას გავიყინე 50 ფაქტიურად აი შემომხედეთ გავჩერდი ყველაფრის გარეშე ამ სიტუაციაში ეს აი ზუსტად მაგიტომ არის ეს ესეთი პროცედურები რაზედაც ხშირად საქართველოში მე ვიტყვი ამას და ყოველთვის ვამბობ და პასუხსაც ვაგებ ჩემ თქვამზე რომ არიან პაციენტები რომლებიც აყვებიან მოდას და რაღაც აუ აი დედა და მთელი ვაკედა ვერა გაქანდება და იყვიტავს და რაღაცებს უცნაურ რაღაცებს ჩაიტარებენ მე გავა 6 თვე და თურმე ეს ასე არ ყოფილა და მე სხვა მიმართულებით გაქანდებიან ასეთი ბევრი პროცედურები გაიარა არა მარტო საქართველოს მაგრამ თელო მსოფლიო ხო რუსეთი გაგიჟდა ოქროს ზაფებზე მაგრამ მსოფლიო თქვა რომ ეს ოქროს ზაფები ეტყობა რუსეთში ბევრი ოქროა და მაგიტო უყვართო თუ ისიც დაივიწყებას მეცა მაგრამ არსებობს კლასიკური ქირურგია არსებობს აკადემიური მიდგომა რომელსაც ჩვენი კლინიკა და ბატონი საშა კალანტროვის ხელმძღვანელობით თქვა ამას წლებია ჩვენ ნერგავთ და მუშაობთ ამ თემაზე. მხოლოდ და მხოლოდ ამ მიმართულებით მივდივართ, რაც გვაძლევს იმას, რომ ვართ ლიდერები, ვართ, ვაგებთ პასუხს ჩვენს რეზულტატიურობას და არ არის ეს აი ესეთი რაღაცა, რომ ნამდვილად ახლა ვხედავთ ჩვენ, რომ ნამდვილად ეფექტიურად. ერთი კითხვა მაქვს, ხო, რა საკიდან გეთთება? არა, მაინტერესებს, მაქვს მე შანსი, რომ გავიკეთო უკვე თუ და ადრეჯერ. რატო არა მინდა? შანსი ცოდნა ფულიაში და და მე რეფოზე ცოდნა ფულიადან გავკანდები კარას მედლაინში. ეგან ყავდა გამარჯვებული ცოდნა ფულიაში. ფული რომ მოიგოს. ფული რომ მოიგოს. ფული რომ მოიგოს. ანუ შეიძლება ჩემ ასაკში გაიკეთოს? ასაკს არ აქვს მნიშვნელობა, ანიკო არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, მაგალითად ენდოსკოპიური ქირურგია გამოიყენება წარბის აწევაში. არსებობს ალტერნატივა ბოტოქსი, ხო, მაგრამ ბოტოქსი არის დროებითი, ხო, გაიკეთე ბოტოქსი, გავიდა დრო, კიდე უნდა გაიკეთო. ჩვენთან მოდიან 18-19 წელს. ეთქვი ხა? ფრამ ბოტოქსს აბსოლუტურად სხვა ტიპის ჩარევა, ნუ ადვილია ბუნებრივია, სიჭუნე და წახვედი რა. მაგრამ 18, 17, 18 წლის გოგოები მოდიან, რომელსაც აქვთ უბრალოდ ანატომიურად აი ესეთი დაშვებული წარბი ან დაშვებული თვალის კუთხე, ხო? რა უნდა გააკეთო ამ დროს? ბოტოქსი თვალის დაშვებულ კუთხეს ვერანაირად ვერ აგიწევს, გამორიცხულია. ვერც აი ესეთ დაშვებულ წარბს ვერ აგიწევს ისე, რომ სიმეტრია შეიქმნას. შეიძლება მთლიანად ეს აწიოს, მაგრამ წალბის ოვალი, მაინც ოვალი დარჩება. მაინც იქნება, ხო? ეს ზუსტად მათთვისაც არის ეს ენდოსკოპიური ქირურგია შესაძლებელი.
შეიძლება საშუალება, იმიტომ რომ ამ პატარა განაკვეთით შევდივართ მარტო თვალისაც შეიძლება, ხო? მოკოდა მე აქ ვხედავ, ხა დავაკვირდი ცვილის ფორმაც კი შეცვლილი აქვს ზოგიერთ პაციენტს და მაგ შეიძლება კომბინირებული ოპერაცია იყო გაკეთებული ან ასე შემდეგ და შემდეგ თუ სახესთან ერთად. არა, ეს რო იწევს, რაღაც ფორმები სახეზე ხო იწევს? იცი რა, ფორმები იწევს, უნებლიე. ცვილის არ იწევება, გეთახვები, ფორმები იწევება, ოღონდ თავარი ჩემი აქ მოსვლის მიზანი არის ის, რომ აუხსნათ ელემაყურებელს, რომ სახის ქირურგია ეს არის ძალიან მოსაფერებელი სათუთი და საპასუხისგებლო რამ. ეს არ არის სილამაზის სალონში გასაკეთებელი პროცედურა. თუმცა შეიძლება დაარქვას ზოგმა რაღაც პროცედურას, მე სახეს უჭიმავ, მოდი ჩემთან დაგიჭიმავ. ესე არ არის. ეს არის ძალიან რთული საპასუხისგებლო ოპერაცია, რომელსაც თუ კი კარგად გააკეთებ, ექნება ფანტასტიკური შედეგი. ოღონდ შედეგი ისევ და ისევ იმერებ, არა გადაჭიმვის და მოჭიმვის, არამედ ახალგაზრდავების მინუს 10 წელი, მინუს 15 წელი, მინუს 20 წლიანი პირობითად, რა თქმა უნდა, ეს ობიექტური შეფასება და რა ობიექტური. რა თქმა უნდა, კრიტერიუმები სხვადასხვა, მაგრამ ადამიანი თავისთავად ასიაფასებს, რომ მე ვიყავი ქალი და დღეს გოგოსავით გამოვიყურები. აი ზუსტად ეს ახასიათებს აი ესეთ კომპლექსურ მდგომარეობას. ანუ თუ შეფასებაც გეცვლება ოპერაციაში. გასაკვირველია, კოტ, რამდენი საათი გრძელდება ეს ოპერაცია? Ну, თუ მაგალითად ჩვენ ვაკეთებთ მთლიანად სახეს, რაც დღეს მასშტაბურ ოპერაციად ითვლება, აი თავისის მასის, ანუ კუნთოვანი სისტემის აწევით, რაც ეყო მთქვა კისრის ყუბაბის მოცილებით, აი ამ კუნთების გამაგრებით და არა უბრალოდ აქ რაღაცა ორი ნაკერი დავადეთ, გრძელდება 6-დან 8 საათამდე კი. ძალიან ისეთი ოპერაცია. ეს რთული, თვითონ იმიტომ არის რთული, რომ ტექნიკურად არის ძალიან ნაზი სამუშაო. და რა, იმიტომ რომ პაციენტი ამ დროს წვალოს, პაციენტს გემრიელად ძინავს, იღვიძებს და მეორე დღეს იხსნება ნახვევი და შესაბამისად რთულია ექიმისთვის და არა პაციენტისთვის. შესაძლებლად სამუშაოა რთული, მაგრამ უკვე შემდეგი რეაბილიტაციას რაც ეხება, არ იქნება რთული. როგორია რეაბილიტაცია? რეაბილიტაცია არის არაფერი განსაკუთრებული, მესამე დღიდან თავის დაბანის უფლებას ვაძლევთ პაციენტს და ჩვენ ამით ვემსახურებით, რომ ის არ შეწუხდეს სახლში ზედმეტი პროცედურებისგან. მე-14-მე-14 დღეს ყველანაირი ეს მიკროძაფები ან მიკროსაშუალებები, რაც აფიქსირებს ამ ქსოვილებს, აქვს მოხსნილი. მე-15-მე-16 დღიდან ის სოციალურად ჩვეულებრივად ბრუნდება სამსახურში, შეუძლია თქვა თავის. ანუ შეზღუდული არაფერი არ არის. შეშუპებული იქნება ალბათ ცოტა. ძალიან მინიმალურია, იმიტომ რომ პოსტოპერაციულ პერიოდში კეთდება ყველანაირი პრევენციული ღონისძიება იმისათვის, რომ ადამიანი არ შეშუპდეს და იყოს მინიმალურად ეშეშუპება. მაგრამ რაც ეხება მიმიკას, რამე შეზღუდო აქვს, რაღაცა არაკეთოს. არანაირი შეზღუდო, აბსოლუტურად არანაირი. ყველაფრისგან თავისუფალია ორ კვირაში. სტაციონარში ამდენი ხარ? სტაციონარში ჩება, დამოკიდებულია იქიდან თუ რამდენად უყვარს მას კომფორტი. თქვა ზოგი სტაციონარში პოულობს ამ კომფორტს, იმიტომ რომ იგვერდზე ექიმი ყავს და სიმშვიდის ფაქტორია, ხო? ამიტომ ეს მომენტი 3 დღე, მაქსიმუმ 4 დღე. არ ყოფილა უცხოელი პაციენტები, რომლებიც ახლა ბრიტანელიდან ამერიკელი პაციენტები ყავდნენ ბოლო პერიოდში, თქვა ორი უცხოელი. აუ, უცხოელები ჩამოდიან ბევრი. კი, ჩამოდიან ისინი, ვისაც საქართველოსთან კონტაქტი ჰქონიათ და ნდობის ფაქტორი აქვთ, უნებრივია, ხო? მივლენ, მოვლენ, გაარკვევენ და იკეთებენ ამ ოპერაციას. მათთვის მაგალითად სადღაც 1 კვირა 10 დღე სტაციონარში ყოფნა არ ნიშნავს მკურნალობას, უბრალოდ ნიშნავს დაშვენებას. ხო, რასაკვირველია. ისვენებენ, მიკვებებიან ჩვენ ევლებით თავზე. ევლებით თავზე ისე როგორც უნდა მოუარო ასეთ პაციენტს ეს ბუნება. და 20 წლით ახალგაზრდები გადიან. ბრუნდებიან, კი. ძალიან ხშირია. ჩამოდიან მიგრაციაში მყოფი ქართველები, რომლებსაც იციან რომ იქ ეს ოპერაციები ღირს 25 30 000 დოლარიც და მეტიც. ასეთი ფასი აქვს ამას. ჩვენთან იკეთებენ ბევრად უფრო შეღავათიან ფასად, თან კომუნიკაცია უადვილდება. თან პროფესიონალები ემსახურებიან, გადასარები ემსახურებიან და ნუ საერთო ჯამში გამოდის ის რომ კოტე, რაღაც რა წავიდე, რა კი გადაუხო ხა სახლიდან, მაგრამ მაინც სახეზე დავრჩები. გარჯერა ხალხს, რომ შენ ესე შეიძლება მარტო ცხვირის წვერი არ გაკეთებული, რომ ვთხარი, რომ მხოლოდ წვერი მაგ, არავით არის ძვალი და არავით არის ზევიდან რა არის. ჯერა ჩვენ. შედი, მაგრამ ეხა უკვე შოუში გადავედით. გადავედით შოუში, მორჩით პლასტიკურ ქირურგია და ეკოს ცხვირს განვიხილავთ. ხი შოუში ვიყავით ისე. შენ გაკეთებულის რაც გინდოდა რომ გაგიკეთებინა. არჯერა ხალხს, რომ შენ აჰა, ოკეხი არ ქონდა და რაღაცნაირად მეუნებიან არა არ ტიპსი არა. ეს ეკოს აქვს გაკეთებული მარტო ცხვირის წვერის კორექცია. არაფერი არცეთი დეტალი შეცვლილი. კაი, დაუბრუნდეთ შოუდან, გადავინაცოთ სერიოზულ თემაზე. კიდევ გაქვთ რაიმე ისეთი, რაც ჯერ ჩვენ არ ვიცით ქალებმა, ინოვაცია. არა, ასეთ ქალებს რაც დაგიმალავთ, ვერაფერს ვერ დაგიმალავთ. ყველაფერი ვიცით ყოველთვის. რო დაგვიმალოთ თქვენ რა ხეირი მე, მაგითო მინდათ რომ ჩვენ ვიცოდეთ. ამიტომ არაფერი ისეთ სიახლე როგორ საქმე ის არის, რომ თვითონ რაც ტენდენციები და ეს სიახლეები ვითარდება ამ დარგში, ხო, ჩვენ ყოველთვის თანამდებად მივზდებთ ამ ყველაფერს და ვცდილობთ რომ ვიყოთ
არა თუ ჩამორჩენილებია სიტყვა საერთოდ მიუღებელი, არამედ ზუსტად თანამედროვე დონეზე და ბევრ რამეში კიდევ ჩვენს დასავლელ კოლეგებთან შეგვიძლია ვიჭიდაოთ და ვაჯობოთ კიდევაც, იმიტომ რომ პრაქტიკა მაგალითად ცხვირის პლასტიკებში, მაგალითად სხვადასხვა ჩარევებში გვაქვს ბევრად მეტი ვიდრე თუნდაც გერმანელ კოლეგებს. მე გუშინ ვსაუბრობდი, რომ გარბიან ბევრი, ნუ ურჩევნია, რომ გაიკეთო საზღვარგარეთ და რომ ვადარებ ცხვირებს. იცი რა, საზოგადოებრივად არიან, იმიტომ რომ აქ ზოგი ქირურგი სამწუხაროდ აშინებს პაციენტს, ზოგი რაღაცას ეუბნება, არ ვიცი, ზოგი მისტიურ ინფორმაციას ღებულობს საიდან, იმასაც ვერ გეტყვით და ამიტომაც საკმაოდ ზოგი ფასი მისტიურს და ხო, ფასი მისტიური უცხოეთში რომ მაგითომ არ გაიქცევა, არავინ იქ უფრო მისტიური ფასი დახვდება, მაგრამ ო შემთხვევაში ბევრი არ გარბის უკვე. მაგრამ დღეს რაზეც ვისაუბრეთ, მიდიხარ, 3 დღე ჩერდები გარავს მედლაინში და 20 წლით ახალგაზრდა გამოდიხარ. კი, წავედით. გავყვეთ კოტეს ბატონს. ძალიან მადლობა კოტე, წარმატებებს გისურვებთ ბატონს. საშას მოკითხვა რეკლამაში. ბატონი საშა, დიდი მადლობა.